ძალიან მომრავლდნენ ბოლო დროს ფსიქოლოგები და კოუჩები, არ ვიცი რას დავაბრალო. Იყო ასეთი ვითომ მწარე კომენტარი თუ ცინიკური კომენტარი ჩემს ერთ-ერთ პოსტზე. Მე კი სრულიად სერიოზულად ვუპასუხებ ამ ვითომ მწარე კომენტარს. Საქმე იმაშია, რომ დედამიწა თქვენ გაგიგიათ, დარწმუნებული ვარ, რომ დედამიწა იცვლის ვიბრაციებს. Კაცობრიობა გადადის ახალ ერაში, გადადის ახალ დონეზე. Რა არის ეს ახალი დონასთან სხვათაშორის კავშირშია, იმიტომ რომ იყო პატრიარქალური ერა, იყო უკმარისობის ერა, უკმარისობის, ანუ რესურსების უკმარისობის, ხო? Და ადამიანები ერთიმეორეს ებრძოდნენ. Ახლა ცხოველებისაგან კიდევ უფრო მაღალ დონეზე უნდა ავიძიოთ და ერთმანეთის დაჭმის კონკურენციის, ნუ არაჯანსაღ კონკურენციას გულისხმობთ, ორი ჯანსაღ კონკურენციას ხოლმე განვითარება მოაქვს. დაშავების, შურის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამის ნაცვლად ერთი მეორის გატანა, ერთი მეორის სიყვარული, სიკეთე, გაგება და ასე შემდეგ. ანუ გაცლებით უფრო მაღალი დონის მყოფადობა, გააზრებულობა და გახსნილობა ნელ-ნელა შემოდის ადამიანების ცხოვრებაში. გასაგებია, რომ ერთი და იგივე დროს შესაძლებელია ზოგი 21 საუკუნეში ვცხოვრობთ და შესაძლებელია 22-შიც უკვე, რა თქმა უნდა, მეტაფორულად გადატანით მნიშვნელობით, ანუ ვუსწრებთ როგორც ერთ დროს Jordano Bruno da Da Vinci უსწრებდა თავის დროს იმ მეცნიერული გამოგონებებით, თავისი აზროვნებით, თუნდაც Tesla, ხო? Და ზოგიერთი ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ან მე-17 საუკუნეშია ჩარჩენილი და იმ აზროვნებით ის აზროვნება აქვს და იმ აზროვნებით მოქმედებს და იმ აზროვნებისა და მენტალიტეტის მიხედვით არსებობს. მაგრამ რეალურად რა არის ფსიქოლოგია, ხო? ფსიქოლოგია ეს არის მეცნიერება სულის შესახებ. ეს არის მეცნიერება ადამიანის უხილავი ფსიქიკის, ნერვული სისტემის, სულის, ისევ გავიმეორებ ამ სიტყვას, ამის შესახებ და სწორად ამიტომ ზოგისათვის რაღაცა ეფემერულია და დასაცინი თითქოს, ხომ? Ამ დროს ჩვენ არ ვართ მხოლოდ სხეული, ჩვენ არ ვართ მხოლოდ არ ვიცი რაღაცა, რასაც ხელით შეიძლება შეეხო. კი ბატონო, ფიზიკური სხეული ვართ, მაგრამ ჩვენში არის ასევე ის არაფიზიკური ნაწილი, რომელიც ხვდის ადამიანებად. Და აი ამ ყველაფრის გააზრებას, ის რომ კაცობრიობა დღესდღეობით აღარ არის ნაკლოვანების რეჟიმში, ში დღესდღეობით რომ ყველა რესურსი ყველა ადამიანისათვის მისაწვდომია, თავარია რომ მან ოდნავ მაინც გაანძრიოს გონება და ხელი და არ იქნება არც მშიერი, არც შიშველი, არც სიცივეში და არც ხელმოკლეობაში, ხომ? Უბრალოდ ჩვენივე ადამიანების შინაგანი შეზღუდვები, პროგრამები, ბლოკები, ამ სიტყვებს ხშირად ვხმარობ მეც, ჩემი კოლეგებიც და თითქოს რაღაცა გაბანალურდა, მაგრამ ყველაფერი თუ კი რამე არ გამოგვდის ამ სამყაროში, არის ჩვენს შიგნით და ფსიქოლოგია ემსახურება სწორედ ამის აღმოჩენასა და განეიტრალებას, ამისაგან განთავისუფლებას, იმიტომ რომ ადამიანი ერთის მხრივ თავის თავთან იყოს კარგად, არ კონდეს შინაგანი კონფლიქტები, განთავისუფლდეს ნევროტიზაციისაგან, არ გადავარდეს დეპრესიაში, არამედ იყოს მომართული წინსვლაზე, წარმატებაზე, სიხარულის დანახვა, სიკეთის დანახვა, სიყვარულის მიღება, ბედნიერების დანახვა. Da, აი ასეთი მნიშვნელოვანი უყურეთ ჩვენს ქვეყანაში, ანუ ამ ქვეყნიერებაზე მხოლოდ საქართველოსი არ საუბრობ, ზოგადად არის ისიც ისიც, მაგრამ შენ რაზეც აკეთებ კონცენტრირებას, ის მრავლდება შენს გულში, შენში, შენს ცხოვრებაში, შენს ყოფიერებაში, ასეა. შესაბამისად და კოუჩინგი ეს არის მიზანი, მიზნის დასახვა, მიზნის მიღწევა, ანალიზი, გეგმა, დაბრკოლებების დანახვა, რისკების დანახვა და შესაბამისად ამ ყველაფრის გათვალისწინებით წინსვლა და სასურველი მდგომარეობის დამკვიდრება. Მე ამას ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ფსიქოლოგია ეს არის საძირკველის მოსუფთავება, რომ კარგი საძირკველი ქონდეს, იმიტომ რომ თუ საძირკველზე ვერაფერს ვერ შეგვნი. კოუჩინგი არის უკვე მშენებლობა სასურველი შენობისა, ხომ? ამიტომ
სწორედ ამიტომ მომრავლდით, როგორც ამბობს ზოგიერთი ფსიქოლოგები და კოუჩები. სწორედ ამიტომ, ახლა ფსიქოლოგია ახლა არ გაჩენილა, აგერ უკვე საუკუნეზე მეც ითვლის როგორც მეცნიერება, მაგრამ მაქსიმალურად პოპულარული და მაქსიმალურად მოთხოვნადი გახდა დღესდღეობით. რატომ? იმიტომ რომ ავიდეთ უფრო მაღალ დონეზე, ყოფიერების უფრო მაღალ დონეზე. ისევე როგორც ერთ დროს მაგალითად მედიცინა იყო პოპულარული და ყველას ექიმობა უნდოდა. რატომ? კი ბატონო, მოდაშია ასია ისია, მაგრამ ეს მოდა, მოთხოვნადობა, მაღალანაზღაურება საიდან მოდის? იქიდან რომ ზოგადად არის ამის მოთხოვნილება, რომ უნდა გაჯანსაღდეს, უნდა ცხოვრების დონე აიწიოს, უნდა ცხოვრების ხანგრძლივობა გაიზარდოს. Და ეს მოხდა კიდეც, ხომ? Და თუ კი ადრე 40 წლის ადამიანი ითვლებოდა ბებერი და დაჩეჩანაკებული და უკვე მიწის აბაზანებს იღებდა იმისათვის, რომ ბოდიში ტალახის აბაზანებს, რომ მიწას მიჩვეულიყო, ახლა უკვე თქვენიც იცით, ხო? Ახალგაზრდობა, ზუსტად არ მახსოვს, ახალგაზრდობის პერიოდი 40 თუ 45 წლამდე გაიზარდა, 60 თუ 75 წლამდე არის უკვე სიმწიფის პერიოდი და 75 შემდეგ არის მხოლოდ მოხუცებულობის პერიოდი, ხომ? Რას ნიშნავს ეს, რომ დიახ, ჩვენ უფრო მეტხანს ვცხოვრობთ ადამიანები და დიახ, აი ეს პერიოდები და დონეებიც ასეთნაირად უფრო ამაღლდა და გაიზარდა და პენსიის ასაკმაც გადაიწია ზოგიერთ ქვეყანაში, ну ზოგიერთში ალბათ ეს მოხდება ცოტა მოგვიანებით. Კი ბატონო, რა თქმა უნდა არიან ისეთი ადამიანები, ვისთვისაც ეს არც ფსიქოლოგია, არც კოუჩინგი და არც კიდევ ახლო-მახლო მდებარე მონათესავე პროფესიები შეიძლება არ არის მათთვის რაღაცა სულისკვეთება, მისია, დიდი ინტერესი, მისი, არ ვიცი, ჩემთვის აი სიყვარული არის, ხო, იმიტომ რომ რეალურად ამ თემაში ვარ, ამას ვისმენ, ამას ვსწავლობ, ამაში ვითარდები, ჩემს თავზე ვიყენებ, ჩემს კლიენტებზე ვიყენებ და ვხედავ შედეგებს, ვხედავ წინსვლას და სწორად ამიტომაც ამდენი ხანია მე საქართველოში 2014 წლის იანვრიდან, აგერ უკვე 10 წელი ხდება, 14 იანვრიდან შევდექი ჩემს მოღვაწეობას და შესაბამისად 10 წელი გავედა, არც კი მჯერა. Da, ვიცი, ბევრი ჩემი კურსდამთავრებულისთვის, ჩემი სტუდენტისთვის ეს ძალიან საინტერესო, აი იგივენაირად უყვართ, იგივენაირად ანთებულნი არიან და ეს ძალიან מחარებს. კი ბატონო, არის ისეთი ადამიანებიც, რომლისთვისაც ეს მხოლოდ რაღაცა საინტერესო ეტაპია და შემდგომ ეს პროფესიად არაირჩიეს, რატომაც არა, მათ გაიარეს ეს ტრანსფორმაცია, გაიზარდნენ, ეს ინსტრუმენტები შეიძინეს და შემდგომში უკვე შეძლებენ თავისთვის გამოყენებას, წრე შეიძინეს, რომელიც შემდგომში მათ განვითარებაში დაეხმარება. კი, რა თქმა უნდა, არიან რაღაცა მოდა საყოლილი ადამიანებიც, რომლისთვისაც თითქოს ძალიან აინტერესებით, მაგრამ სიგამდვილეში ეს არის ცარიელი სიტყვები, ხო, ფსიქოლოგიისა და კოუჩინგისადმი ინტერესი და სიყვარული და ზოგი ფიქრობს, რომ აი ეხლა ეს პრესტიჟული პროფესია, ფულს მალე ვიშოვი ამით. შეიძლება რაღაცას შეულობენ კიდეც, მაგრამ აი ეს დროებითია და ნუ ყოველთვის ყველა პროფესიაში და ყველა დროში არსებობს ასეთი ადამიანები, რომლების ფეხის ხმას თუ კიდევ სხვა რაღაცის სხვა რაღაცას აყოლილები არიან, ესეც ბუნებრივია, ბრივია, ამას ვერ გავექცევით, მაგრამ მთავარია რომ არის გულანთებული ადამიანები, რომლებსაც უყვართ ეს პროფესია, რომლებიც თავის თავს ავითარებენ პირველ რიგში, თავის თავს კურნავენ, ათავისუფლებენ და მე ხსხებს ეხმარებიან და დიახ, მე მიყვარს ჩემი პროფესია და დიახ, ბევრი ვარ და კიდევ უფრო ბევრი გავხდებით კაცობრიობის სამსახურში ჩამდგარი ადამიანები. მე ასე ვხედავ ჩემს საქმიანობას. გნებავთ, დამცინეთ, გნებავთ, მომიწონეთ, გნებავთ, არ ვიცი, იქილიკეთ და გნებავთ ტაში დამიკარეთ. მე კი დასასრულ ვიტყვი, რომ ტრანსფორმაციული კოუჩინგი ჩვენი აკადემიის ყველაზე პოპულარული, მოთხოვნადი და უნიკალური კურსი, სადაც გარდა ICF-ის მიერ დაწესებული სტანდარტების მიხედვით ვასწავლეთ კოუჩინგს, ასევე თქვენ სწავლობთ
practiculi psihologii metode, ასევე თქვენ სწავლობთ energo practicebs, da, ai es unicaluri nazavi, aris transformațiului coachingi sârvatviani cursi, romalze țageru cu odsta mesamenac ad zehteba ehla, odsta mesamenac ad ceaișoba teberualși, da, es cursi girs odhiata sârva asilari, magram ahla, sahatsot, guaks ormuzdat procent iani pastakleba, șesaba mi s-a da registrirdit, da, gheknebat șemdgom, dar ce ni litanha, atfeze, kada sanatsilebeli da tkven miigebt unikalur tsodnas, tkven miigebt profesias, tkven miigebt tkvens განვითარებას, წინსვლას, თქვენი ტკივილებისაგან, ბლოკებისაგან განთავისუფლებას, უამრავ კითხვაზე მიიღებთ პასუხს, ცხოვრებისეული კითხვა, ეს რატომ ხდება ესე, ის როგორ არის, ეს როგორ არის, და მიიღებთ თანამოაზროვნეთა წრეს, რომელთან ერთადაც თქვენ შეძლებთ მუდმივად მუშაობას საკუთარ თავზე, მათზე განვითარებას და წინსვლას. Შემოგვიერთდით, გამოიყენეთ ეს ფასდაკლება, იმიტომ რომ შემდგომში ასეთი ფასდაკლება აღარ იქნება. Თუ დაინტერესებთ, მოგწერეთ Messenger-ში. Madloba quratghevistvis da chemit khovna rom gaziarot video, amistvisats didi madloba da gilotsavt damdegs ratkva unda. Drovebit.